დემურ ხაბულიანზე თავდასხმასთან დაკავშირებით ამ დრომდე ოფიციალური ვერსიები არ ვრცელდება, თუმცა პირველების ინფორმაციით დილარ ხაბულიანის ოპოზიციონერი პოლიტიკოსის ძმა უამრავ ბიზნეს ფლობდა, ამიტომ ახლა გამორიცხული არ არის, რომ ეს სისხლიანი ანგარიშსწორებაც სწორედ მის ბიზნეს წილებს უკავშირდებოდა. როგორც ირკვევა, შატბერაშვილის ქუჩაზე ხაბულიანს მის საცხოვრებელ სახლთან ჩასაფრება მოუწყეს და მისი მიმართულებით ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენჯერმე გაისროლეს. ახლა პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ხაბულიანის სიკვდილს სასწაულით გადაურჩა, ის სასწრაფო დახმარების ბრიგადამ კლინიკაში გადაიყვანა, უკვე გაეწია მას პირველადი დახმარება და ამ დროისთვის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილური. ახლა მეზობლები არიან შოკურ მდგომარეობაში, არ იციან რა უძღოდა წინ სისხლიან ანგარიშსწორებას. გომელაურის უწყების თანამშრომლები ადგილზე ამ დრომდე მუშაობენ, რამდენიმე საათის მანძილზე მიმდინარეობდა იქ საგამოძიებო მოქმედებები, ახლა ამოღებულია კამერების ჩანაწერებიც და ამიტომ უწყებას არ უნდა გაუჭირდეს სავარაუდო თავდასხმელების იდენტიფიცირებას. ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები შატბერაშვილის ქუჩაზე კარტა გადადიან და ხაბულიანების მეზობლებს კითხავენ. გვაქვს ინფორმაცია, რომ რაღაცა ცუდი შემთხვევა იყო. ძალიან კარგი ადამიანია, კარგი მეზობელია, ძალიან გვადარდებს მისი მდგომარეობა. ხმაური ხომ არ გაგიგია? არაფერი აქ არ გაგვიგია. პოლიცია იყო მოსული და მაშინ გავიგე, რომ რაღაც შემთხვევა იყო უსიამოვნო. პოლიცია მომიდა გამოკითხვაზე თქვენ თან? დიახ. და კითხავენ, რა კითხავს? Ну, брат, кითხა სახელი გვარი, ვინ ცხოვრობს აქ და ანუ დილი ხმაური ან ჩხუბის ხმა? არაფერი არ გაგვიგია. აბსოლუტურად არაფერი არ გაგვიგია. მე სახლში ვიყავი, მაგრამ აქ ხმა არ მოსულა. პოლიცია იყო მოსული? ყველა. გამოკითხავთ დაგვიბარეს? არა, დაგვიბარეს, არა. კი. იყო სახლში, გამოკითხეს ყველაფერი. კი, სახში ვიყავ თან მითხეთ ხო? ნუ, მოგიგეთ არც ჩხუბი. ძალიან არა, ასე ჩუმად როგორ მოხდა არ ვიცი. მე გავიგე პოლიციისაგან, მოვიდა აქ და გამაგებინეს. მოგკითხეს თქვენ? კითხა კომარგენა ხო არ გაიგიო, არა მე. თქვენი შინი ჩევდა დაჭრა როგორც ვიცი და დარჩენი არ ყო. არ ვიქეთ მოხდა და ეს წამოვიდა და მაღაზიაში შევიდა დაჭრილი? მგონი ხო, იმიტომ რომ პოლიცია მერე ლენტიკს მოსაკუთრა. მამა მართლა არ ყოფილა გასროლის ჩხუბის და შელოტანის მაგალითად. არა. პოლიციის მანქანები რო დავინახე, აი ეს 5-5-დან დაათავდა, მე გავედი და მე ვიკითხე ხომში დობავა მეთქი. ანუ იარაღის გასროლის ხმა არ იქია? არა. მე ხომ არ დაგავიეთ? ხელს მიშ. ხო, გამოხსნაი რომ გიცხოთ და დააკავეთ ნომერი. ჩვენ ვცდილობთ დაუკავშირდეთ ოპოზიციონერ პოლიტიკოს დილარ ხაბულიანს და ვკითხოთ, რა იცის ანგარიშსწორებასთან დაკავშირებით და უძღოდა თუ არა სისხლიან ანგარიშსწორებას წინ ბიზნეს წილებთან დაკავშირებით კონფლიქტი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ახლა მომხდარზე გამოძიება ორი მუხლით აქვს დაწყებული. ეს არის იარაღის უკანონო შეძენა შენახვა წარება და ჯანმრთელობის გაზრა მძიმე დაზიანება. ახლა მთავარი კითხვაა, მოახერხებს თუ არა უწყება გავიდეს დამნაშავეებზე, დამნაშავეებსა და თავდამსხმელების კვალზე.